Dedemiz ის საათის მთავარი მიზანი საზოგადოებისთვის გარემოს დაცვის მნიშვნელობის კიდევ ერთხელ შეხსენება. Tegeta Holding-ი, როგორც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანია, სიამოვნებით ჩაერთო ამ გლობალურ კამპანიაში. ერთი საათის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენს ფილიალებში გამოირთო არასაჭირო ელექტროენერგია. Ვფიქრობთ, რომ ამ გადაწყვეტილებით ჩვენი წვლილი შევიტანეთ ბუნებრივი რესურსების დაზოგვაში, რაც 21 საუკუნის მთავარი გამოწვევაა. Global კამპანიაში Tegeta Holding-ის ჩართულობის გარდა ჩვენ მქონდა საინფორმაციო კამპანიაც, რომლის ფარგლებშიც 3000-მდე თანამშრომელს მივაწოდეთ ინფორმაცია დედამიწის საათის შესახებ და მოვუწოდეთ მათ, რომ საკუთარ სახლებშიც 1 საათის განმავლობაში უარი ეთქვათ არასაჭირო ელექტროენერგიაზე. Zogadet garemos datsva Tegeta Holding-ის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, ამ მხრივ ჩვენ ბევრ სხვადასხვა პროექტს ვახორციელებთ და გვიხარია, რომ დედამიწის საათის კამპანიაში ჩართულობით პლანეტას ზრუნვის 1 საათი ვაჩუქეთ.